Ала ჩვენ ერთად უნდა გავიცნოთ ნინა ჭელიძემ, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთ-ერთ ყველაზე ინოვატორულ კომპანიაში სახელწოდებით View მაღალ ბიზნეს პოზიციაზე მუშაობს. ნინა უკვე 11 წელია ნიუ-იორკში ცხოვრობს და კომპანიის ბიზნეს განვითარების მენეჯერია. რამდენიმე დღის წინ კი ნინას ფოტოსურათი Times Square-ზე ელექტრონული ფასიანი ქაღალდების უდიდესი ბაზრის Nasdaq-ის ბილბორდზე გამოჩნდა. ნინას ჩვენი ჟურნალისტი ქეთი ჭეიშვილი გაესაუბრა და დანარჩენს კი მისი ინტერვიუდან შევიტყობთ. ნინა, გამარჯობა. პირველ რიგში მადლობა, რომ დაგვთანხმდი ინტერვიუზე. ძალიან დიდი მადლობა პირიქით, რომ გამოთქვით სურვილი ჩემი მასპინძლობისთვის კეთი. მოგვიყევი, როგორ აღმოჩნდა შენი ფოტო Times Square-ის ბილბორდზე. კომპანია, სადაც მუშაობ, View გავიდა Nasdaq-ის ბირჟაზე და როგორც მოგახსენებათ, ეს მომენტი ყოველთვის აღინიშნება ზარის დარეკვით. ამასთან ერთად ხდება პირდაპირ გადაცემა Times Square-ის ბილბორდებზე. ჩემი კომპანია არის დაახლოებით 1000 კაციანი, როგორც წარმოგიდგენია, შეუძლებელია პრაქტიკულად 1000 ფოტოს გაშვება ერთ საათიან პერიოდში. შესაფერისად მოხდა არჩევა სპეციალური გუნდების და მათი წარმომადგენლების. მე, როგორც ჩემი კომპანია ის ყველაზე დიდი მარკეტის მენეჯერი ბიზნეს განვითარების მხრით, შევედი ამ სიაში ჩემს რამდენიმე გუნდის წევრთან ერთად. როდის და რა მიზნით გადაწყვიტე ამერიკაში გამგზავრება და საინტერესოა, რამდენად გამართლდა შენი მოლოდინები? სკოლის დამთავრების შემდეგ თითქმის სრული დაფინანსებით მოხვდი ნიუ-იორკში არსებულ უნივერსიტეტში, King's College. და მიუხედავად იმისა, რომ სხვა უნივერსიტეტებიდან ჰქონდა შემოთავაზება, ნიუ-იორკზე უარის თქმა გამიჭირდა. მითხა უკვე 11 წელია პრაქტიკულად დაგვცხოვრობ. სიმართლე გითხრა, თავიდან მოლოდინი არ მქონდა. უბრალოდ ვიცოდი, რომ ნიუ-იორკში მექნებოდა ძალიან ბევრი გზა კარიერულად და უფრო იმედით ჩამოვედი, რომ ამ გზას ვიპოვიდი. თავიდან ვისწავლე პოლიტიკური ეკონომიკა და სკოლის დამთავრების შემდეგ ძალიან გამიმართლა, რომ პირველი სამსახური მივიღე, ასე ვთქვათ, executive HR consulting კომპანიაში, რომელიც საერთაშორისო კომპანია იყო და ნიუ-იორკის მარკეტზე შემოდიოდა, ამერიკის მარკეტზე უფრო სწორად შემოდიოდა პირველად. ასე რომ, როგორც პირველი თანამშრომელი ამიყვანეს კოლეჯიდან და ეს იყო ჩემთვის არაჩვეულებრივი გამოცდილება, იმიტომ რომ პრაქტიკულად მე და ჩემი გენერალური დირექტორი აქ ერთად მუშაობდი იმისთვის, რომ დაგვეფუძნებინა კომპანიის ამერიკული ნაწილი. აქ ვიყავი დაახლოებით 6 წლის განმავლობაში. საბოლოოდ ვიყავი ჩემი კომპანიის გლობალური ბიზნეს განვითარების და მარკეტინგის მენეჯერი. ჩემი კომპანია ემსახურებოდა უმეტესად ტექნოლოგიურ ბიზნესებს. როდესაც მივხვდი თუ რამდენად ტექნოლოგიები ცვლიდნენ მსოფლიოს, გამომდინარე იქიდან თუ რა კომპანიებთან მუშაობდით, ეგრევე უკვე ვიცოდი, რომ მომავალი კარიერა ამ სამსახურის მერე მინდოდა რომ მქონოდა და მსგავს კომპანიაში, ანუ კომპანია, რომელიც ქმნის, აწარმოებს რაღაც ტექნოლოგიურ პროდუქტს და ცვლის, ასე ვთქვათ, მსოფლიოს. 2019 წელს ნიუ-იორკის ბიზნეს სკოლაში მაგისტრატურა დაამთავრე. გაგვიზიარე, რა გამოცდილება მოგცა ამ უნივერსიტეტმა? დაამთავრე ნიუ-იორკ უნივერსიტეტში MBA, ანუ ბიზნეს მაგისტრატურა. ძალიან რთული იყო ამის გაკეთება ნიუ-იორკში, იმიტომ რომ ნიუ-იორკში არის ცხოვრების ტემპი იმდენად სწრაფი, რომ აი ერთი წამი არ გვაქვს ხოლმე შესვენებისთვის და ამ ცხოვრების ტემპს რა აყვე, პარალელურად კონდეს სრულ განაკვეთზე სამსახური და პარალელურად კიდევ აკეთებდე მაგისტრატურას, არის ძალიან რთული. შესაბამისად, რაც ვისწავლე ამ პროცესში იყო ჩემი ცხოვრების მართვა. ზუსტად ერთი თვის განმავლობაში ზუსტად ვიცოდი, რომელ დღეს რომელ საათზე რას ვაკეთებდი. ნინა, შენ ამჟამად ერთ-ერთი ყველაზე ინოვატორული კომპანიის წინაფლანგზე ხარ. მოგვიყევი შენი საქმიანობის შესახებ, კერძოდ რომელ კომპანიაში მუშაობ და რა პოზიციაზე ხარ? ამჟამად მუშაობ ტექნოლოგიურ კომპანიაში, რომელსაც ქვია View, ქართულად რო გადმოთარგმნოთ ითარგმნება როგორც ხედი. და ჩვენი კომპანია, რომელიც არის დაფუძნებული Silicon Valley-ში, აწარმოებს, ასე ვთქვათ, ჭკვიან ფანჯარას. ამ კომპანიაში ვმუშაობ მე როგორც ბიზნეს განვითარების მენეჯერი და ჩემი ტერიტორია არის ჩრდილო-აღმოსავლეთი ამერიკის, რომელიც ფარავს ნიუ-იორკს და ძალიან საინტერესო ხალხთან მიწევს, ასე ვქოთ, ჩახვედრა. და ბოლოს, რა სურჩევდი იმ ადამიანებს, რომლებსაც სხვადასხვა სფეროში საკუთარი ადგილის დამკვიდრება და წარმატების მიღწევა სურთ?
ხშირად კონზერვატ ადამიანები რა გვინდა ცხოვრებაში და ეგ ნორმალური არის აბსოლუტურად. მთავარია რომ ინტერესით მიუდგეთ ყველაფერს და რაღაც ეტაპზე ვნახავთ ისეთ საქმეს, კომპანიას ან კარიერას, რაც გვაინტერესებს და აგეგმარება თუ როგორ უნდა მიხვიდე იმ ეტაპამდე, რაც გვინდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ჩემთვის ამ როლში ვერ მოხვდებოდი, მე რო რამდენიმე წლის წინ არ მიმეღო გადაწყვეტილება, რომ მინდა და ეს იყო ჩემი ოცნება, რომ მე მუშავა Silicon Valley-ში დაფუძნებულ ერთ ძალიან ინოვატორულ კომპანიაში და როდესაც მივიღეს გადაწყვეტილება რამდენიმე წლის წინ, დავდექი და ეს თქო გამოვიყვანე რეცეპტი, თუ რა უნდა გამეკეთებინა მომდენო რამდენიმე წლის განმავლობაში, აქამდე მივსულიყავი და ჩემთვის მაგალითად ერთ-ერთი ეტაპი იყო ბიზნეს სკოლის დამთავრება. რაც არ არის მარტივი, როგორც თქვი მანამდე, არის ძალიან ბევრი დროსთან და თანხასთანაც დაკავშირებული, მაგრამ საბოლოოდ ჩემთვის გაამართლა. ამიტომ ქალს თუ კაცს ყოველს ერთ ეგევეს ვურჩევდი, რომ მონდომება, მიზნის დასახვა და შემდეგ უკვე გეგმის განხორციელება არის მნიშვნელოვანი. ნინა, დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის და მომავალში კიდევ ბევრ წარმატებას გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა და იმედია, რომ უფრო მეტ წარმატებულ ქართველებს ვნახავ ჩემს გარშემოც აქ და თქვენს ტელევიზიაშიც.